ქვაშორებს ახლა შენობები დაძველი ხიდი სულ ყოლას ძინავს ამ ქალაქში ალბათ ჩვენს გარდა რომ შემხვედროდი ასე ვფიქრობ თვალებს დაახრედი გვერდს ამივლედი დავიტყოდი ანგელოს გავდა ყოველი ღამე შენი მოცდა არის რეცეპტი ვეღარ ვიცოცხ ლებასე მითხრეს ამის გარეშე მოძებნა იცი რა ძნელია მაგრამ გეძებდი ყოველგან გეძებდი აღარასდროს რომ არ გამეშვი ითავა გუში შვიდა დიდო თოვლი მინას ხედავდი როგორ თეთრდებოდა ფრთხილად ის ხედი რომელსაც მეტად შეერია შენი სინას რომელსაც ფიქრი აღარ დარჩა იმაზე მეტი ძველი ხიდის ქვეშ სადაც ართოს როგორ ვისხდებით ბილიკებს კეპნი თავზე მათოს ქუჩას ძველია ჩვენი შეხვედრის ადგილთან ვარ შუქნიშნის ახლოს და გვიანება ძველი ჩვევა შენი სენია მე ჰორიზონტის კართან გიცდი რომ შემოაღო შენ არც კი იცი რა ძნელია გერქვას პოეტის მაგრამ არ ფიქრობ ამაზე და არც კი განაღლებს ამ ბოლო დროსაც დაიჩემე ქრები ყოველთვის როცა მჭირდება ჩავიკეტე კარი გაახე.